შეიძლება თუ არა ადამიანი ბიოლოგიურად დაიბადოს როგორც მამაკაცი, მაგრამ გახდეს ქათამი. ანუ მისი ქცევები და მისი საქციელები ყოველი სიტყვა რასაც ლაპარაკობს, ასე შემდეგ. ერთი წუთი, მოიცა, ცოტნე ქვია ხო, მეგობარო. მეტრა ნახევარი ხარ ნახტო. დაჩი. გამოდი და განახები, ნაი წამოიყვანე. მეტრა ნახევარი ხარ გამაში გინდა. ეგ არის. საინტერესებს ეგეთივე ხარ თუ არა, ბოლომ. გითხარი ხო, ვარ ეგეთი. ანუ როგორც TikTok-ზე ხარ, ისეთივე ხარ ცხოვრებაში? არა. რატო ხარ ციკაცების უმრავლესობა ყლეები? აი ამის. რამდენი რაუნდი შეგიძლია ყლე? მაღაზიაში გავდივარ ახლა რა, ერთი რობერტო მავანი უნდა ვიყიდო, სპარში არ ქონდათ ხო ასე? მე შეეკრიბათ რა. ხო წიეს ჯიგარ ესე რო გეღადავები, შეხგევასება ესეთი ვაიბები რა. ხარ აფასო ვალარი ხარ, ხო არ გადაო, ცოტა იაფიხებდი მეგონა. ანუ შეგიძლია კაი მეორე. კი მეთქი გოგით. მოდი. დაჩი. ყრის დედას შევეცი როგორც მე მეტრი. აუ ბიჭო არ გინდა ეს გინება, ჩემო. ცოტნე, ეგ ვიდეო იმას მიუთითებს, რაც ბოდიში გაწყვეტინებთ ყოველთვის. კი. ყველაფერს იმას მიუთითებს. რომ შენ ხარ პათეტიკური ბიჭი, რომელიც საკუთარ ემოციებს ვერ აკონტროლებს. მიხვდი? ის ხალი ქუჩაში რო გადაგიღეს იმ ქალთან რომ მიხვედი და მე ვიდეო რო ჩაწერე, როგორი ყლევარო. ანუ საკუთარ თავზე ხო იძახდი ყლე ხარ. ჰა? არ გახსოვს ეგ ყველაფერი? ქუჩაში გოგოსთან რომ გოგომ რო დაგიდო. არა, ერთი წამის თეიკო სოციალური სივრცე ისეთი რამე არის, ვერაფერს ვერ წაშლი. აი ამოხაკეთე ბიჭო. მე თუ რაღაცას ვიძახი ყველაფერზე პასუხისგებელი ვარ. ძლევთ ერთმეც. მობაზგა მართლა მაინხული და გული გეკითხე. ამას ვინმე აძლევთ? უგესწრებთ? არა, ზოგადად მაინც შენ ვინმე გაძლევს? ოკეი. მართლა მაინც ჯიგრუა შენ ვინმე გაძლევს? შენ შორის რაშია იცი? მაინც ეს პოლო მაისური მაცვიან ამის დედას შევეცი, ეს უნდა გავიხადო. ამას მოუთხარ. არ მაძლევს. ხო შეურაცხყოფაზე გადმოხვედი არგუმენტირებული მსჯელობა როცა არ. შენ სვეჩი არა ქუჩაში ქალთან რომ მიხვედი. ვიდეო რატო ჩაწერე ყლევარო? რატო ჩაწერე ეგ ვიდეო? ეგ ვიდეო ეგრე არ იყო. არ იყო ეგ ვიდეო? ქალ ერთი ამბავი როა იყო ატეხილი ქალთან რომ მიხვედი და 1000 რაღაცა სირო შეიძლება შენი გაცნობა. ჩემი დედა მოთხარ რა ყლევა. რა ყლევა. ვაიმე რა ხელა აი სიმაღლე რა ხელას მაგიმ ხელა ყლევარ ჩემი დედა ვატირე რა მინდო. ანუ ურთიერთობაში რომ პირველი ნომერი შენ არ ხარ 50-50-ს. ხო, კაი, მოდი ახლა ფსიქოლოგიურად გეტყვი რა და როგორ ხდება შემოძმა, რატო ხარ შეცდომაში და რატო ეგ ურთიერთობა გრძელვადიან პერსპექტივაში რატო იქნება? რატო არ გაგრძელდება? პირველი ურთიერთობაში პირველი და მეორე ნომერი არის. ანუ ურთიერთობის საწყისზე 50-50 არ მუშაობს. იმიტომ რომ ერთს უფრო მეტად უყვარდება ვიდრე მეორეს. ეს ყოველთვის ესე იყო დედამიწის და კაცობრიობის ისტორიაში ყოველთვის ესე იყო. ანუ ადამიანი რომელიც ბევრ ემოციურ გამოცდილებებს დებს, ის ემოციური გამოცდილებები რა არის? მეც ვიცი, კაი, მე გააგრძელე, გისმენთ, მართლა შეწყვეტ ემოციური გამოცდილებები, გააგრძელე, კაი, გისმენთ, მე. რა არის მეთქი, გეკითხები ემოციური. არა, მართლა მაინტერესებს, კაი, მართლა. არ გეტყვით. მაინტერესებს რატო აგრძელებ ესეთ იდიოტურ თემას, პროსტა მაინტერესებს. ემოციური გამოცდილებები და ქალი მამაკაცზე მეტი უნდა იყოს და შენ რას მეუბნები, მაგით რომ ოჯახის ძალადობას მიესალმები, რას მეუბნები რომ გახარ და ქალი ძალადობას მიესალმები, რას მეუბნები რომ გახიცი რამდენ რაღაცას მეუბნები, მაგით რომ ჩვენ უნდა ვიყოთ პირველი ურთიერთობაში წამყვანები, მამაკაცები და ქალის დაჩაგვის უფლება გვაქვს. ემოციები ძალადობა რა შუაშია და რასაც იძახის მაგ ძალადობაა. შენ თუ ვინმეზე რამით მეტი გონია თავი, ქალზე მით უმეტეს და მაგის არც ქალის გადაწყვეტილებას. შენ არ ჩემი დედა მოთხარ რა ყლევა. ოსიში ხო რა ყლევა.
ვაიმე რა მხელაყა ის სიმაღლე რა მხელაც მაგ იმ ხელაყლე ვარ ჩემი დედავატირე მიხნი შენ ყველაზე დიდი პრობლემა ეგ არის რომ არის ვერ იგებ რაღაცას და აი ეს თემა რაზედაც ეხა შენ გადაუხვიე კავშირში ვაფშე არ იყო იმიტომ რომ მე წინადადება არ დამისრულებია შენი ზედაპირული შეფასებებით კონკრეტული დასკვნები გააკეთე ვინმე თქვა დასკვნები რატო გამოვიდა მამაკაც შორის ძალადობას მისალმება ერთი წამი რა კავშირში არის როდესაც საუბარი დაიწყო ურთიერთობაში პირველი და მეორე ნომრით გამეცი პასუხი მეორე ნომრი თუ არის შენ გადაუხვიე ისე და მაცადე და აგიხსნი რატო ახსენი ქალსა და კაცის შორის ძალადობა როდესაც მე საუბარი დავიწყე ურთიერთობაში პირველ და მეორე ნომერზე გამეცი პასუხი დამამთავრები ეხა შეიძლება მეც გაგცე პასუხი უყურე შენ რას მეუბნები რომ მამაკაცი ურთიერთობაში დამადანაშაულე რომ მე ძალადობას ვამართლებ. როდესაც კონტექსტი ამ შემთხვევაში შენ თვითონ ჩართე და საუბრის დასაწყისი, საწყისი რაც მე დავიწყე, ეგეთი რაღაც არ ყოფილა. მიხდი? ხო და ეხა გამეცი პასუხი, რატო დამადანაშაულე და კონტექსტი შენ რატო გადავხილო და ბრალს რატო იმაში რომ მე ამ ურთიერთობაში რადგან საუბარი დავიწყე რომ პირველი და მეორე ნომერი ეს ყველაფერი შეიძლება ძალადობას ამართლებდეს. Stakeholder გამეცი პასუხი. Okay, my friend. Let's to go pick up hello Polek City. მომისმინე ხარ რა? კაროჩი შენ შემოდიხარ და მეუბნებს გავს რაღაცას რომ ურთიერთობაში 50-50-ზე ხალი და მამაკაცი ვერი. სამ რაღაც დოზით ყურადღება მოგაქციოს. ვითომ ჭკვიან რაღაცებს, მაგრამ ეგ შენი არ არის. იმიტომ ინტელექტი არ ყოფნის მაგის, არგუმენტირებული მსჯელობა, ლოგიკა არ გაგაჩნია. მე ხდი, ყველა ის ადამიანები, არ ვიცი, ვინც ქსელებში დედას აგინებს, ან ვისაც კომენტარებში აგინებს, ან ვინც გერთვება, შეიძლება ვიღაცას ჩაერთო და არ ვიცი, აგინებ, ხო? არასოდეს არც ერთი ჩემი ლაივი და პირიქით, ჩვენთვის, არ ვიცი, ჩემი გამომწერებისთვის, მით უმეტეს იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ლორენცო აკადემიაში არიან გაწევრიანებული. ჩვენთვის არის ღირსება პირველ რიგში მთავარი, იმიტომ რომ მე ადამიანს, რომელსაც ღირსება არ გააჩნია, უბრალოდ სპეციალურად ჩავრთე, ადრე რაღაცა ვიდეო გამიზიარა, მე უჯმა დანძრეული, მაქო შენ ჩემზე მეტად დანძრეული გაქვს. მე წაშალა იქ ყველა. ამას ვახსენებ ვერ გაიხსენა. ისევე როგორც ვერ გაიხსენა მავანთან რა ილაპარაკა. ისევე როგორც ქუთაისში როდესაც მოხდა. სამი გრილოში როდესაც ჩავიდა ხო საყურე ეკეთე რაღაცები რომ დაიწყო. მე გრილმა ბიჭებმა უთხრეს. მაგ საყურეს ეხლა მოგხსნი და პროჩი გაგიკეთებო. მე ხდი? ანუ ესეთი არის ავადმყოფი არის რა. სერიოზულად ვინც ამას უყურებდა სერიოზულად ხო ზრუნავ თქვენ ცალკე ტიპის პრობლემები გაქვთ კიდე ის ქალები რომლებიც ამას გულებ ანუ დედის მუტელს გაგინებთ ტიპი მე ხდი მე ვიძახი მსუქან ადამიანებს არ მენდობი და ეს ჩემი სუბიექტური აზრი არის კონკრეტული შეხედულება თუ ვინმე არ მეთანხმება ვიმსჯელოთ ზრდილობიანად ყველანაირი შეურაცხყოფების გარეშე ხო მაგრამ როდესაც განათლება არ ყოფნის ინტელექტუალური შესაძლებლობები ხელს არ გიწყობს შენ გამომწერებს დედის მუტელს აგინებ და ამას მე ზოგი დებილი არის მაგას ვიძახი საზოგადოებაში არსებობენ ადამიანები რომლებსაც სული არ გააჩნია ანუ NPC-ები არიან NPC ეს არის no player character არა მოთამაშე პერსონაჟი რომელსაც არც აზროვნება არ გააჩნია და უბრალოდ მოძრაობს დადის მე ხვდები ბევრი არის ეგეთი და სტანდარტულად რასაც მე კომენტარებს გადავხედე იმიტომ რომ კონკრეტული რაღაცა ფრაგმენტი ამოჭრეს კონკრეტული რაღაცა სადაც უბრალოდ აი ესე ქათამივით ემოციური ბიჭი რომელიც საკუთარ ემოციებს ვერ თოკავს არ ვიცი ავარდა არ ვიცი ტრაქში თითიშე იყო 1000 რაღაცა გააკეთა მაგრამ რეალურ ცხოვრებაში გინდა მამანთან გინდა არ ვიცი დასის ბიჭებთან იქ მერე დასის ბიჭებს გადაწყვდა შეურაცხყოფები აყენა იქ ქუჩაში გავიდა ქალთან მივიდა ანუ ეს ლაპარაკობს იმაზე რომ ქალის პატივისცემაო როდესაც ქუჩაში ქალთან მივიდა მე ვიდეო დაუდეს ანუ ისე ჩარში იყო იმ ქალმა უჩივლა იმ ქალს ანუ ქალთან მიაჭრა რაღაცების ფათური დაუწყო და მე ვიდეო ჩაწერა სადაც იძახის რომ ყლე არის ეს არის მის ცხოვრებაში ყველაზე დიდი სიმართლე რაც თქვა მთელი ამ ადამიანის არ ვიცი რამდენი წლისაც არის ამ ადამიანის ყველაზე დიდი სიმართლე რაც თქვა ეს არის რომ ყლე არის და ამას აღიარებს ეს იყო ყველაზე ფხიზელ მდგომარეობაში როდესაც იმყოფებოდა ან გონება როდესაც გახსნილი ქონდა მისი ტვინის რეცეპტორები კარგად მუშაობდა რადგან იაზრებდა რომ ყლე არის მსგავსი ტიპის ადამიანები სოციუმში მე მართლა მეწოდებით იმიტომ რომ ქუჩაში გამოხვალთ გარეთ გახვალთ და 1000 ავადმყოფი ადამიანი არსებობს რომელმაც შეიძლება ისეთი რაღაცა გააკეთოს რომ არ ვიცი
ესე ისვრით ჰაერზე რაღაცა სიტყვებს და კიდევ ერთხელ ვიძახი. იმ სამყაროში, სადაც ჩვენ გავიზარდეთ ნორმალური და ჯანსაღი ფსიქიკის მქონე მამაკაცები და ქალები, რასაც იტყვი ყველაფერზე, ხო? პასუხისგებელი უნდა იყო. თუ მე რაღაცას არ ვიძახი და შენ არ გესმის და შეურაცხყოფას მაყენებ, ეს ყველაფერი პირდაპირ მიუთითებს, რამდენად გაუნათლებელი ხარ, არგუმენტირებული მსჯელობა არ გაგაჩნია და ერთი პათეტიკური საცოდავი ბიჭი ხარ. ეხლა შენ არავის არ უყვარხარ. შენზე ერთობა ხალხი. მაგასაც ვერ ხვდები. გულწრფელად მეწოდება დედა შენი, მე გულწრფელად მეწოდება შენი მომავალი შვილი, რომელიც გეყოლება და ის ქალი, რომელიც არ ვიცი, დღეს ქალები გამოფხიზლდნენ და არასოდეს არავინ არ დაიჭერს შენთან ურთიერთობას და არ ვიცი. მე თუ მკითხავ გამრავლებასაც არ იმსახურებ, იმიტომ რომ შენი შვილი რო სუიციდამდე მივიდეს, ამის ალბათობა ძალიან დიდი არის. მე მეწოდება დედა შენი მეწოდება ყველაზე ზარ. ეხლა იმიტომ რომ აი გუშინ როგორც პატარა ამას ბიჭი არ გააკეთებს. მე საუბარი მქონდა 3-4 დღის უკან 17-18-19 წლის შემდგარ კაცებთან ლაივში, რომლებიც ვარჯიშობენ, რომლებიც დისციპლინირებულები არიან, ადრეულ ასაკში ფიქრობენ როგორ იმუშაონ და არა ემიგრანტი დედა ინახავთ. ეხლა შემდგარ 17-18-19 წლის კაცებთან, რომ უბრალოდ სასიამოვნო იყო მათთან საუბარი, ამ ადამიანის პლატფორმა, სადაც და გაიცნო ადამიანები ესაუბრო, არ ვიცი, შენი ბიზნესი, ასე შემდეგ, გამოიყენო ეს ყველაფერი. ადამიანებთან საუბარი, თუ ვიღაცა რაღაცაში არ გეთანხმება, ეს ალგი ამბავი არის. მაგრამ აი ვინც შეურაცხყოფას გაყენებს, ეს ყველაფერი პირდაპირ მიუთითებს მის კლას. 24 საათი გაქვს დრო იმისთვის, რომ დათანხმდე, 2 რაუნდი კრივზე. პირველ რაუნდში ხელები მექნება შეკრული, ანუ დედაც გეფიცები, ხელებს არ გავამოძრავებ და მეორე რაუნდში, ანუ პირველი რაუნდი 3 წუთი იყოს, ანუ 3 წუთის განმავლობაში წარმოიდგინე შესაძლებლობა გაქვს, რომ მირტყა. მიხდი? აი მეორე რაუნდში მხოლოდ 15 წამი მქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ ხელი მოვიქნიო. 15 წამი, მეტი არ მჭირდება. იმედია, არ ვიცი, პირველივე წამს ტრაქს არ მომიშვე. მიხდი? იმედია. იმიტომ რომ ეგ ერთადერთი შემთხვევა არ არის, როდესაც ტრაქს მოვიშვენ დააწერე. ხნი, იმიტომ რომ რაკამ რაღაცები კარგად იცი და ნაქანავებ ხოლმე, როგორც ვიდეოში ჩანს. ასე რომ თავს მიხედეთ. ნუ აყენებთ ვიღაცებს შეურაცხყოფას. ჩაერთო, ანუ შემდეგ კიდე ჩავრთე სპეციალურად ეს ადამიანი. მეორე იმაში, აქ. ამასაც დავდებ YouTube-ზე, ასე რომ YouTube-ზე ყურადღებით იყავით. სპეციალურად ჩავრთე, რომ ხო ეგება მიხვდეს, ეგება ბოდიში მოიხადოს. ჯერ ჩემს გამომწერებს შეურაცხყოფა მიაყენა, არ ვიცი, აგინა. მერე ვინც ჩართული იყო იმ ადამიანს უთხრა შენი დედას შევეციო. ეს ის ადამიანი არის, რომელიც იმუქრება აქ, მაგრამ რეალურ ცხოვრებაში აი ეს პირისპირო ხდება ადამიანს. რადიკალურად სხვა როჟა არის, ცოტა განსხვავებული. კაი, ეხა მოდი ცხოვრებისეულ კითხვას დაგისვამ რა. ანუ როგორც TikTok-ზე ხარ, ისეთივე ხარ ცხოვრებაში? არა. როგორი? ბიჭო, განსხვავებული. შენ ცხოვრებაში ეგეთი ხარ, უკეთესი რა თქმა უნდა. ანუ TikTok-ზე რასაც ამბობ, ის ცხოვრება შეგიძლია გაიმეორო. რა? არაფერი, აი ზოგადად. ბევრი რაღაცა კი, მაგალითად რაღაცა ვერა. ბევრი რაღაცა არის, მიხდი? უფრო მეტსაც ვიტყვი, ამდენი ხნის განმავლობაში ამას რომ ესე რაღაცები გაზდის, გინდა არ ვიცი, დასთან გინდა, ანუ ყველას ეცოდები. მიხდი? შენ ხარ ერთი საცოდავი არსება, რომელსაც მეწოდება, არ ვიცი, შვილი, როდესაც გეყოლება და ის ქალი მეწოდება, იმიტომ რომ ჩვეულებრივი კუკოლდი იქნები. კუკოლდი ხარ. ანუ შენთვის ხო 50 სტანდარტი მნიშვნელოვანია, სადაც ქალს ვერ დაისავ, იმიტომ რომ სახში რომ ვიღაცა შემოგივარდეს და შენი ცოლი გააუპატიუროს, ამას გაყურებინებენ, ამის გარანტიას გაწევ. შენ ცოლს ტიპი როგორ აუპატიურებს, შენ ამას უყურებ და ვერაფერს ვერ გააკეთებ. იმიტომ რომ შენში ღირსება არ არის. არ არის, შენში არაფერი არ არის. ცარიელი ხარ. დედა შენი ემიგრანტი დედის ხარჯზე ცხოვრობ, გამოდიხარ აქ ვიღაცა მორალს უკითხავ რაღაცაზე. გოგოებო, ერთ ძალიან მაგარ რაღაცას გასწავლით რა, თუ ბიჭი ლაპარაკობს, ხო აზიხარ, აუ მაგას კოჭებს დაუხრეთ, დედას მოუტყნა, თუ რა ის სახის თუ არ გავაძრო ნახავო, ხო აზიხარ რა, ეგ ბიჭი არის ყლე, არაფრის მაქნის, იმიტომ რომ ვინც რამეს აკეთებს, ეგ არ ლაპარაკობს არასდროს რა. ეგეთივე ხარ თუ არა, ბოლო გითხარი, ხო, არ ეგეთი. როგორც TikTok-ზე ხარ, ისეთივე ხარ ცხოვრებაში? არა.
მოდი. დაჩი ტონის დედას შევეცი როგორც მე მეტრიკს. აუ ბიჭო არ გინდა ეს გინება ჩემს ცოტნე ეგ კიდევ იმას მიუთითებს რაც ბოდიში გაწყვეტინებთ ყველაფერს იმას მიუთითებს რომ შენ ხარ პათეტიკური ბიჭი რომელიც საკუთარ ემოციებს ვერ აკონტროლებს მიხდი ხოჯი ხარ რა ეგ ბიჭი არის ყლე არაფრის მაქნის იმიტომ რომ ვინც რამეს აკეთებს ეგ არ ლაპარაკობს არასდროს რა შენ რამდენი მარტო სული დედა ზრდის რა მარტო შვილებს და აი ძალიან დიდი რესპექტი ჩემგან რა ტონის დედას შევეცი როგორც მე მეტრიკს. აუ ბიჭო არ გინდა ეს გინება როგორც ესეთი რა შენი ყველაზე დიდი მიღწევა ცხოვრებაში ეს არის რომ გამოფხიზლდი შენმა ტვინის რეცეპტორებმა დაიწყო მუშაობა და თქვი რომ ყლე ხარ ჩემი დედა მუთყან რა ყლე ვარ ოსიში ხო რა ყლე ვარ ვაიმე რა ხელა აი სიმაღლე რა ხელას მაგ იმ ხელაყლე ვარ ჩემი დედა ვატირე რა მინდოდა ჩემი დედა მუთყან რა ყლე ვარ ოსიში ხო რა ყლე ვარ მაშინ როდესაც ქუჩაში ქალს მივარდი რაღაცეების ფათური დაუწყე ყველა მიცის მიხდი ყველა მიცის ეს ყველაფერი ფათური დაუწყე შენ ფსიქოლოგიური განათლება არ აქვს მიღებული წიგნთან ურთიერთობა შენ არ ქონია რომ წიგნთან ურთიერთობა ვისაც აქვს ადამიანებს ესე მით უმეტეს სოციალურ ქსელებში დედის მუტელს აი ესე არ იქცევა შენ ხარ ერთი დაუცველი საცოდავი არსება რომელსაც ვიმედოვნებ მე რომ ღმერთმა დიდხანს გაცოცხლოს ბევრი არის მიხდები საქართველოს ფარგლებს გარეთ გავიდნენ იქიდან საქართველოს დედა შევეცი და რაღაცები ანუ აგინებენ ქვეყანას აი ასე შემდეგ მიხდები მე ვეღარ ჩამოხვალთ ვერც თქვენ ვეღარ ჩამოხვალთ ამის გარანტიას ვიცლები ყველაფერი რასაც ამბობთ ამაზე პასუხისმგებელი უნდა იყოთ მე არა ვარ ის კატეგორია ადამიანი რომელსაც დედას აგინებ და მე არ ვიცი ხელს ჩამოგართმევს და ასე შემდეგ მე ემოციურ და პათეტიკურ ადამიანებთან რომლებიც მით უმეტეს კაცებს ვერ დაგარქმევთ ჩვენ ვინც ლორენცო აკადემიაში ვართ ჩემი გამომწერები ვისაც აზროვნება გააჩნია მიხდი პირიქით ყველაზე მეტად ის მახარებს ის ფაქტი რომ ვინც მე რაღაცაში არ მეთანხმება და შეურაცხყოფას მაყენებენ კომენტარებში უწერენ stay cold ქალბატონო stay cold ვაჟბა ანუ სდილოს ვაფშე სხვა კონტინგენტი არის შემთან და არა ის კატეგორია რომელიც არ ვიცი ხე გუშინ შევხედეთ ხო 6 საათი იყო ლაივი ჩართული მაგის მერე კიდე რაღაცებზე უამრავ რაღაცებზე ვლაპარაკობდი მე ერთი ფსიქოლოგი გოგო ჩავრთე სადაც ის გოგო თვითონ იძახის რომ 50 ურთიერთობაში თუ იმყოფება მამაკაცთან სერიოზულად არ აღიქოლს ყველა არის რომ ქალი ურთიერთობაში მაღლა იყურება თუ მამაკაცი უკეთესი არ არის უარესთან ის ურთიერთობას არ დაიჭერს. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, მე გამოუცდელი კაცი, რომელსაც ქალებთან ურთიერთობაში გამოცდილება არ აქვს, არც ერთი ქალი არ ვიცი, არ მიყურებს და როგორც შემარნიშნე ასე შემდეგ, ხო? რა ჩენი ლაპარაკი. ანუ იმ ადამიანზე არის საუბარი, რომელმაც ქუჩაში ქალს ხელების ფათური დაუწყო, შემდეგ ინტერნეტში ეს ყველაფერი აუტვირთეს და შემდეგ ვიდეოს წერს როგორი ყლე არის. ყველა ის ადამიანი, რომელიც შენი გამომწერი არის და ყველა ის ქალი, რომელიც შენ რაღაც დოზით პატივს გცემს, ყველა არის მენტალურად და ფსიქიკურად ავადმყოფი. იმიტომ რომ შენ გამომწერებს შენ და კონკრეტულად ქალებს დედის მუტელს აგინებ. ქალის ხარჯზე ცხოვრება. ყველაზე დიდი სიცხვილი 21 საუკუნის და სამწუხაროდ დღეს 60% ეგრეა რა, მინიმუმ. მაინტერესებს. ურთიერთობაში ხარ? კი. ურთიერთობაში ხარ ანუ ეხლა ამ პოზიციაზე? ვარ. ურთიერთობა 50-50-ზე არის? კი, იმენა სტაბილურად 50-50-ზეა. მეც ვითვალისწინებ, ჩემასაც ვითვალისწინებს, ისიც ვითვალისწინებს, მეც ჩემას ვითვალისწინებს და პირიქით მე ვითვალისწინებ მის აზრს. ანუ ურთიერთობაში რომ პირველი ნომერი შენ არ ხარ 50-50-ზე. ხო. ხო, კაი, ურთიერთობაში რომ პირველი ნომერი შენ არ ხარ 50-50-ზე. ხო. ხო, კაი. ქალის ხარჯზე ცხოვრება. ყველაზე დიდი სიცხვილი 21 საუკუნის და სამწუხაროდ დღეს 60% ეგრეა რა, მინიმუმ. იმიტომ რომ 24 საათის შემდეგ შენი ოფიციალური სახელი თუ შენ ამ ყველაფერზე თანხმობას არ განაცხადებ, ხო ეგეთი ისახარ, ხო? ყველამ ვიცით როგორი ხარ სინამდვილეში. თუ შენ ამ ყველაფერზე თანხმობას არ განაცხადებ, 24 საათის შემდეგ შენი ოფიციალური სახელი იქნება ლორენცო ზუკნა და ამას დაგიძახებს ყველა, ამის გარანტიას გაცლევ. რომლებმაც, არ ვიცი, ემიგრანტი დედები გინახავენ, აქ კაცობთ და რაღაცებს უთუს აკეთებთ, ცოტა აზზე მოხვიდეთ. ეხლა ცოტა აზზე მოხვიდეთ. პასუხისგება
თვითოულ სიტყვაზე ვიღაცა ბოროტად გაგებინებთ. რომ აი ესე სიტყვებს ისროდე, გინდა არ ვიცი ქუთაისელ ბიჭებს, მეოთხე დასის ბიჭებს, გინდა მავანისთან რომ მიხვედი ვნახეთ ხო რეალობაში როგორ იცხარ. როგორ იცხარ ხო ვნახეთ რეალობაში. მე უფრო მეცაც ვიტყვი, იმიტომ რომ პასტასთან და ფურცელთან ურთიერთობა ძალიან გიყვარს, ვიცით. მეწოდება შენი შვილი, იმიტომ რომ წარმოიდგინე შენ შვილს ვიღაცა აყურებინებს გაკვეთილზე, მამამისი როგორ არის რაკამ დაყენებული, მამამისი ტრაქს როგორ უშვერს შხუბის დროს, მამამისი როგორ იძახის რომ ყლე არის, მამამისი ქუჩაში აი ესე რაღაც ხელებს ვერ აკონტროლებს და ქალებს აი ესე ხელებს უფათურებს, ხო ვერ იხსენებ ამ ყველაფერს. 24 საათის მერე შენ დაგერქმევა ოფიციალური სახელი, რაც გულისხმობს ლორენცოს ძუკნა. ანუ ყველა ადამიანი, ვისაც შეურაცხყოფას მიაყენებ, ის ადამიანები ჯერ ჩემთან მოვლენ. აი ესე ვისაც ესური სიტყვებს მიხვდი, ის ადამიანები მოვლენ ჩემთან. და მეტყვიან, ლორენც შეიძლება შენი ძუკნა ვცემო? აი მე გადავწყვიტავ. ჩემი ძუკნის ცემა როგორ შეიძლება? კაცი, ვისაც მართლა ჯანსაღი ფსიქიკა აქვს. რომ მე სტანდარტულად რასაც ვლაპარაკობ, ჩემ მას არგუმენტირებული მსჯელობით ვისაუბრ. მაშინ, როდესაც შენაირები და უინტელექტო, OIQ ადამიანები გადმოდიან შეურაცხყოფაზე. დედა შენი მეწოდება იმ მხრივ, რომ კიდევ ერთხელ ვიზახე. შეიძლება ქუჩაში აი ესე გარეთ გახვიდე. და ვიღაცამ ბოროტმა ადამიანმა, იმიტომ რომ არსებობენ ხო ბოროტი ადამიანები, ერთი და ორი შემთხვევა არ არის. მით უმეტეს შეიძლება ვერ შეატყო ისეთ ადამიანს რაღაცა უთხრა. მე ხ გუშინ მეის და იმ ადამიანმაც გითხარით მოგესით რჩევა. შენი სიტყვები აკონტროლე. იმიტომ რომ აუცილებლად მოგიწევს პასუხისგება. ჯერ არ გიწევს, იმიტომ რომ წერ რაღაცეებს, მიხვდი? შენი შვილი აუცილებლად სუიციდამდე მიიყვანე და შენი მეწოდება გუშინ იმდენი შეურაცხყოფები მომაყენე, რომ არ ვიცი, ხო, მე არ მithkoms ეგ ყველაფერი შენთვის. დედა შენს არც მივაყენებ შეურაცხყოფას, ემიგრანტი ქალი, არ ვიცი, წელებზე ფეხს იდგავს, ეს აქ ესეთ რაღაცეებს აკეთებს, ვიღაცეებს აგინებს, სიტყვებს ესე ჰაერზე ისვრის. просто საცოდაო არ ვიცი, ქალი ჯანსაღი ფსიქიკის მქონე ქალი შემოგხედავს როგორც არარაობას. ქალები შეიძლება რაღაცებში არ მეთანხმებოდნენ, მაგრამ პატივს მცემენ. ეს დიდი განსხვავება არის. ამას გაიგებ წიგნში რას ურთქალებს. მაგრამ არ ვიცი, ალბათობა იმისა, რომ გაიგო რა წერია, ამის ალბათობა ძალიან დაბალი არის. დედა შენი მეწოდება, იმიტომ რომ ერთ დღეს შეიძლება ძალიან მძიმე ფაქტი გაიგოს. ეს იქნება ან სოციალურ მედიაში, ან ტელევიზორში. ღმერთმა არ ქნას, მე ვილოცებ, რომ მსგავსი ტიპის ფაქტი არ მოხდეს. იმიტომ რომ ხედავთ მეორეთ მოსვლა არის ჩვეულებრივი, ადამიანებს ქუჩაში ესე არ ვიცი, შეიძლება ავტობუსში ავიდეს ვიღაცა, აგერ უკრაინელი ქალი გააგორეს. მე ვილოცებ, რომ ესეთი რამე არ მოხდეს. არ ვიცი, გინდა ჩემი გამომწერები, ის ქალები, ის ახალგაზრდა მართლა 17, 18, 19 წლის კაცები, რომლებისთვისაც მთავარი არის ღირსება, სტანდარტები, განათლება, რომ აი ესეთი რაღაცები არ ისროლონ. ქუჩაში ვინც გხვდება, დაქცინიან და ქუჩაში ვინც მე მხვდება, ჯერ მადლობას მეუნებიან რასაც საზოგადოებისთვის და მათი შვილებისთვის ვაკეთებ, გინდა ყველა ჯანსაღი ფსიქიკის მქონე ქალზე და მამაკაცზე არის საუბარი. აი დედა შენი რასაც ისმენს ყოველდღიურად, აი ეგ არის. მაგიტომ მე ვარ მომხრე, რომ ადრეულ ასაკში, არ ვიცი, როდესაც ბავშვს აი ესეთი რაღაცა ტიპის გადახრები აქვს და აი ესეთი რაღაცეები, ჯობია მამამისმა გადაარტყას, ცოტა აზზე მოვიდეს, ვიდრე მე ვიღაცამ შვილი მოუკლას, იმიტომ რომ უბედურებები ხდება დღევანდელ რეალობაში. ეს არის უდისციპლინო, პათეტიკური ბიჭი, რომელიც ვერ აკონტროლებს საკუთარ ემოციებს. აუცილებლად გააზიარა ეს ვიდეო და აუცილებლად გამოიწერე არხი. იმიტომ რომ მსგავსი ტიპის ადამიანები ფსიქოლოგიურად, რომლებიც აქ TikTok-ში, ონლაინში ერთმანეთს დედას აგინებენ, შინაგანად ყველაზე დაუცველები არიან. იმიტომ რომ რეალურ ცხოვრებაში ეს ადამიანები არ არიან ეგეთები. რეალურ ცხოვრებაში ჩვენ ვინც ვცხოვრობთ, ყველა პასუხისმგებელი ვართ იმაზე, რასაც ვიძახით. და გამომიწერე იმ შემთხვევაში, თუ შენთვის შიშველ სიმართლეს, ღირსებას, განათლებას და მომავალი თაობისთვის პასუხისმგებლობას, რომ ხო, შენ გაქვს პასუხისმგებლობა, რომ შენი შვილი მენტალურად ჯანმრთელი იყოს, მაშინ გამომიწერე. Stay healthy.